ქცევის გამოყენებითი ანალიზის პრაქტიკა დაფუძნებულია სამეცნიერო მეთოდებზე, ობიექტურ აღწერაზე, გაზომვასა და ექსპერიმენტზე, რათა ვაჩვენოთ კავშირი ინტერვენციასა და ქცევის გაუმჯობესებას შორის. რადგან ქცევის გამოყენებითი ანალიზი უპირველეს ყოვლისა მეცნიერებაა, დღეს ვისაუბრებთ მეცნიერებაზე, როგორც აზროვნების სტილზე. ჩვენ დღეს საინფორმაციო ქაოსში ვცხოვრობთ. რეკლამები, სოციალური მედია, ურთიერთგამომრიცხავი მოსაზრებები, ყალბი ინფორმაცია. ამ ყველაფერში როგორ უნდა გავარჩიოთ, რა არის სიმართლე და რა ლამაზად შეფუთული ტყუილი. ხშირად ჩვენთვის ნაცნობ წყაროებს ვეყრდნობით, მაგრამ რა ხდება თუ ეს წყაროები გვატყუებენ, თუ ისინი არასანდოა ან მიკერძოებული, ხანდახან კი სრულიად მცდარიც. ერთ მხარეს არის ის, რაც გვინდა რომ სიმართლე იყოს, ჩვენი რწმენები და შეხედულებები. მეორე მხარეს კი დგას მეცნიერება, რომლის მიზანია ობიექტური რეალობის, ანუ ფაქტების გამიჯვნა პირადი შეხედულებებისგან. მეცნიერება არის აზროვნების სტილი, სამყაროსთან ურთიერთობის წესი, რომლის სწავლა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია. პირველი და უმთავრესი არის დეტერმინიზმი. ეს არის რწმენა, რომ სამყაროში არაფერი ხდება უბრალოდ ისე. ყველაფერს აქვს მიზეზი. მაგალითად, მანქანა თუ დილით არ დაიქოქა, ხომ არ ფიქრობთ, რომ უბრალოდ ასე მოხდა. იცით, რომ ან აკუმულატორი დაჯდა, ან ბენზინი გათავდა, ანუ მიზეზი არსებობს. სამყარო კანონზომიერია, სადაც მოვლენები სხვა მოვლენების შედეგად ხდება. თუ ყველაფერს აქვს მიზეზი, ესე იგი ამ მიზეზის პოვნა შეგვიძლია. ეს გვაძლევს უფლებას და იმედს, რომ შევისწავლოთ სამყარო, გავიგოთ როგორ მუშაობს. მოვლენებს უბრალოდ კი არ დავაკვირდეთ, არამედ მათ არსს ჩავწვდეთ. მეცნიერების მეორე საყრდენი არის ემპირიზმი. იმის მაგივრად, რომ ვიკამათოთ, წყალი ცხელია თუ ცივი, უბრალოდ ვიღებთ თერმომეტრს და ვზომავთ ტემპერატურას. ემპირიზმი ნიშნავს, რომ დაეყრდნო იმას, რისი დანახვა, გაზომვა და შემოწმებაც შეგიძლია. სპეკულაციების ნაცვლად ფაქტები. ლორდი კელვინის ციტატა რომ მოვიშველიოთ, როდესაც შეგიძლია გაზომო ის, რაზეც საუბრობ, შენ რაღაც იცი ამის შესახებ. ეს ემპირიზმის იდეას ნათლად გამოხატავს. მაგრამ თუ რაღაცის გაზომვა და მისი რიცხვებში გამოხატვა არ შეგვიძლია, ჩვენი ცოდნა დიდი ალბათობით ბუნდოვანი და არა დამაკმაყოფილებელია. ეს რაზეც ვისაუბრეთ, მეცნიერების საფუძვლებია. ახლა ეს გადავთარგმნოთ პრაქტიკაში. ექსპერიმენტი ეს არის მეცნიერების გული. ვიღებთ ორ იდენტურ სიტუაციას. მანიპულაციას ვახდენთ ერთ ცვლადზე და ვაკვირდებით რა მოხდება. მარტივად რომ ვთქვათ, ასე შეგვიძლია გავიგოთ მიზეზ-შედეგობრივი კავშირი. ექსპერიმენტის დროს მონაცემების შეგროვება ხდება და დამოუკიდებელი ცვლადებით მანიპულაცია. რატომ არის ექსპერიმენტი ასეთი მნიშვნელოვანი? წარმოიდგინეთ კაცი, რომელიც დარწმუნებულია, რომ მის მიერ ყოველ საღამოს დოლზე დაკვრა და რიტუალური ცეკვა მის სახლს ვეფხვებისგან იცავს. კაცი ხედავს კავშირს, როდესაც დოლზე უკრავს, ვეფხვები არ მოდიან, რაც არალოგიკურია, რადგან მისი სახლიდან მინიმუმ 1000 კილომეტრის რადიუსში ვეფხვები საერთოდ არ არიან. მაგრამ ამ კაცის დაკვირვება კორელაციაა, ანუ კავშირი დოლზე დაკვრასა და ვეფხვის არ გამოჩენას. და არა მიზეზ-შედეგობრივი კავშირი. ექსპერიმენტის გარეშე ჩვენ ასე ხაბანგში აღმოვჩნდებით. ერთი ექსპერიმენტი, მაგალითად, ერთი საღამო რომ არ დაეკრა, ყველაფერს ნათელს მოფენდა. როცა ორი მოვლენა ერთმანეთს ემთხვევა, ან დროში ძალიან ახლოს ხდება, შეიძლება ვიფიქროთ, რომ ისინი ერთმანეთთან არის დაკავშირებული. თუმცა ეს ავტომატურად არ ნიშნავს, რომ ერთმა გამოიწვია მეორე. შედეგზე სხვა ფაქტორებიც შეიძლება მოქმედებდეს. იმის გასარკვევად ნამდვილად არსებობს თუ არა მიზეზ-შედეგობრივი კავშირი, ანუ ერთი მოვლენა იწვევს თუ არა მეორეს, საჭიროა ექსპერიმენტის ჩატარება. სასურველია რამდენიმე ექსპერიმენტის. ამ დროს მკვლევარი მიზანმიმართულად ცვლის ერთ ან რამდენიმე ფაქტორს და აკვირდება, რა გავლენას ახდენს ეს ცვლილებების შედეგზე. ანუ რა გავლენას ახდენს დამოუკიდებელი ცვლადი დამოკიდებულ ცვლადზე. მეცნიერებაში ერთი შედეგი არაფერს ნიშნავს. ეს საწყისი წერტილია. ამიტომ არსებობს რეპლიკაცია, ანუ ექსპერიმენტის გამეორება და არა მხოლოდ ერთხელ. სანამ სხვა დამოუკიდებელი მკვლევარები იგივე შედეგს არ მიიღებენ, აღმოჩენა უბრალოდ საინტერესო დაკვირვებად რჩება. მეცნიერები ადამიანები არიან და შეიძლება შეცდნენ, მაგრამ რეპლიკაციის წყალობით პროცესს აქვს თვითკორექციის უნარი.
პარსიმონიის იდეა ის არის, რომ ყოველთვის ყველაზე მარტივი ახსნა უნდა ვეძებოთ. თუ ფანჯრიდან ყეფა გესმით, რა უფრო სავარაუდო პასუხი იქნება, კატა თუ ძაღლი? რა თქმა უნდა, ძაღლი. სანამ ძაღლს არ გამოვრიცხავთ, კატაზე ფიქრი ზედმეტია. ანუ, ნუ გავირთულებთ ცხოვრებას, ვირჩევთ უმარტივეს ახსნას, რომელიც ფაქტებს ერგება. და ბოლოს ფილოსოფიური ეჭვი ნიშნავს, რომ მზად უნდა იყოთ ეჭქვეშ დააყენოთ ყველაფერი, მათ შორის ის, რაც ფაქტი გონიათ. მეცნიერებაში არ არსებობს წმინდა ხელშეუხებელი ჭეშმარიტება. ნებისმიერი ცოდნა დროებითია, სანამ უკეთესი მტკიცებულება არ გამოჩნდება. ფილოსოფიური ეჭვი მეცნიერებისგან მოითხოვს, რომ მუდმივად ეჭქვეშ დააყენოს ფაქტად მიჩნეული ჭეშმარიტება. მეცნიერული ცოდნა ყოველთვის უნდა განიხილებოდეს როგორც ვარაუდი. მეცნიერები მზად უნდა იყვნენ გვერდით გადადონ თავიანთი ყველაზე ძვირფასი შეხედულებები და დასკვნები და ჩაანაცვლონ ისინი ახალი აღმოჩენებიდან მიღებული ცოდნით. კარგი მეცნიერები ინარჩუნებენ სკეპტიციზმის ჯანსაღ დონეს. მეცნიერები არ უნდა იყვნენ მხოლოდ ცხრისი იდეების მიმართ სკეპტიკურები. ისინი მზად უნდა იყვნენ ეჭვი შეიტანონ საკუთარ დასკვნებშიც. მეცნიერება ნიშნავს ფაქტების მიღებას, მაშინაც კი როცა ისინი ჩვენს მოლოდინებს ეწინააღმდეგება. კარლ სეიგანის თქმით, საქმე იმაში კი არ არის ჩვენ მოგწონს თუ არა დასკვნა, არამედ იმაში, რამდენად ლოგიკურად გამომდინარეობს ის არსებული მონაცემებიდან. ემოციები და სურვილები არაფერ შუაშია, მთავარია მტკიცებულება. მოკლედ რომ შევაჯამოთ, პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ, რომ ყველაფერს აქვს მიზეზი. მეორე, დავაკვირდეთ და გავზომოთ. მესამე, შეამოწმეთ თქვენი იდეები. გადაამოწმეთ კვლავ. შემდეგ უნდა ვეძებოთ მარტივი ახსნა და ბოლოს ვიყოთ სკეპტიკურად განწყობილი და მუდმივად დავსვათ კითხვები. სკინერის ეს სიტყვები აჯამებს მეცნიერების არსს. ეს არ არის სტატიკური გაყინული ცოდნა. ეს არის მუდმივი მოძრაობა, მუდმივი ძიება და ექსპერიმენტი.